მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, როგორი ტიპის დასვენება გვჭირდება იმისთვის, რომ ბოლომდე აღვიდგინოთ ძალები და ხარისხიერად გავატაროთ დამსახურებული და ამავდროულად ნანატრი შვებულება თუ არ დადეგები. გახსოვდეთ, რომ სწორად გამოყენებული დრო დაგეხმარებათ მეტად პროდუქტიული და სიცოცხლით სავსე იყოთ. რჩევებს კი ხარისხიანი დასვენების შესახებ ახლა ფსიქოთერაპევტი, პოზიტიური ფსიქოთერაპიის ცენტრის ხელმძღვანელი ლალი ბადრიძე გაგვიზიარებს. დილამშვიდობისა, დილამშვიდობისა, მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. საჭიროებო თემაზე სასაუბრად მოგიწვიეთ. ძალიან და ყოველთვის ბედნიერი ვარ ხოლმე, როდესაც თქვენ ხართ ჩვენი სტუმარი, რადგანაც იმ დღეს სხვანაირად დატვირთული, განსწავლული და სხვანაირად მომართული ვაგრძელებ ხოლმე მე დღეს და მადლობა რომ ხართ დღეს ჩვენი სტუმარი ძალიან მნიშვნელოვან თემაზე. რომელიც ყველა ადამიანს გვინდა, იმიტომ რომ ჩვენი აღქმა გვაქვს ზოგადად დასვენებაზე, ხო? მაგრამ სწორად თქვა სალომემ, ზუსტად უნდა ვიცოდეთ ჩვენთვის რა არის დასვენება, ხო? ვიღაცისთვის პასიური დასვენება არის იმ ძალების და ენერგიის აღმდგენი, ვიღაცისთვის პირიქით აქტიური. და ასაკსაც ქესაც ყველაფერს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. დავიწყოთ იმით, თუ რა არის ხარისხიანი დასვენება, იმიტომ რომ შეიძლება დასასვენებლად წავიდეთ, თუნდაც რამდენიმე კვირით, საზღვარგარეთაც კი, თუმცა ვერ მოვახერხოთ მაინც იმ ძალების აღდგენა, რომელიც შემდგომში საჭიროა. ნებისმიერი საქმის გასაკეთებლად. დიახ, ამიტომ რა არის ხარისხიანი დასვენება? ხარისხიანი დასვენება, როგორც აჩიკო თქვა, ყველასთვის არის სხვადასხვა. ჩვენ ძალიან ხშირად არ ვიცით, აი ჩვენთვის რა არის ეს ხარისხიანი დასვენება და ელემენტარულად საკუთარ თავს დავუსვათ ხოლმე კითხვა, რომ რა მინდა ეხა მე საკუთარ თავს მოვუსმინო. ის რომ მაგალითად მეგობრები არიან, წასულები სადღაც კლუბში ერთობიან და მეძახიან რომ მოდი დავისვენოთ, შეიძლება შენთვის საერთოდ არ იყოს ეს დასვენება. ნახე, გააჩნია რითი ვარ დაკავებული მთელი დღის მანძილზე. უფრო ხშირად აი ამაზეა დამოკიდებული, თუ მე ფიზიკურად აქტიურ საქმეს ვასრულებ, აი როგორც აჩიკო რომ სცენაზე რო დგას და ერთი წუთი რო არისვენებს, ამის მერე რო უთხრა ხა კიდე კლუბში წადიო, მოგეწონება დაისვენო. ვერა. ამ დროს რა გჭირდება, ხო? ამ დროს გჭირდება ფეხების აყრა. მოსვენებულ მდგომარეობაში ყოფნა და სიმშვიდე. ამ დროს გჭირდება პასიური დასვენება. დაისვენო ამ ხმაურისგან, ფიზიკური აქტივობისგან დაისვენო და პირიქით, თუ მთელი დღე კომპიუტერთან ხარ და მთელი დღე არ დგები და ისეთი რეჟიმი გაქვს, რომ სულ ზიხარ, რა გჭირდება, რომ რაღაც გაიარო, გამოიარო, იმოძრავო ფიზიკურად, ხო? ეს სხვადასხვანაირი შეიძლება იყოს დასვენება. პასიური და აქტიური დასვენება. ზოგადად, რამდენი ტიპი შეიძლება ჩაიშალოს დასვენების? აქტიური დასვენება, პასიური, სოციალური დასვენება, შემოქმედებითი დასვენება და ბუნებაში დასვენება. ხუთი ტიპი გამოიკვეთა. ხო, განსაკუთრებით. ნახე, აქტიური დასვენება უკვე ვთქვით, რომ ეს არის სპორტით დაკავება, ეს არის ყველაფერი, რაც ეხება სხეულის მოძრაობას. რაც შეგვიძლია, ეს იქნება ცურვა, ეს იქნება თაზი ასვლა, თუ ეს იქნება სიარული. კი ბატონო. პასიური დასვენება, როდესაც მე აჩიკოსი არ იყოს, აი წამოვწვევი, ფეხებს ზევით ავწევ, თუ მუსიკას უსმენ. კი ბატონო. და მშვიდად ვარ. ზარმაცობ, არაფერს არ ვაკეთებ. ძალიან მნიშვნელოვანია ეს სიზარმაცე. ხო და ამ ბოლო დროს იმდიჯერ მომწია სიზარმაცეზე საუბარი, რომ ამბობ რომ ლალი ამბობს, რომ ეს სიზარმაცე მართლა კარგია, რატო ნახე? ტვინი ამ დროს ახერხებს გადატვირთვას და აი ამ დასვენების მერე შემოქმედებითობაც იზრდება და აი ის ჩვენი ნაფიქრი და ნააზრევი ლაგდება. აი როგორც თაროებზე ისე ლაგდება. ჰარვარდის კვლევამ ასეთი დასკვნა გააკეთა, რომ აქტიური მუშაობის შემდეგ 90 წუთი, 20 წუთი დასვენება აბსოლუტურად გადატვირთვას ძალიან მნიშვნელოვანია. და თუ ჩვენ ყოველ დღე, ხო, 30 წუთის განმავლობაში თუნდაც აქტიურად დავდივართ, აღმოჩნდა რომ ეს აი სასწაულებს ახდენს და პროდუქტიულობასაც ბევრად იზრდება პროდუქტიულობად, ბევრად იზრდება ენერგიულობაც, ეს აქტიური დასვენების დროს, ხო? პასიური დასვენების დროს თქვით რომ სიზარმაცე ძალიან მნიშვნელოვანია, სოციალური დასვენება, ხო? სოციალური დასვენება მესამე. რა არის სოციალური დასვენება? ოჯახთან ურთიერთობა, მეგობრებთან ურთიერთობა, უცხო ადგილას წასვლა, გეიმინგი, თამაში, სამაგიდო თამაშები. ნებისმიერი ურთიერთობა, რომელიც ადამიანებთან ურთიერთობასთან არის დაკავშირებული და ესეც არის როგორც თუ მე მთელი დღე მიწევს ძალიან ბევრი ეხა მუშაობს, მოგეხსენება მარტო კომპიუტერთან ურთიერთობს და ადამიანებთან ურთიერთობა ფაქტიურად არ აქვს. მარტო ეს კი არა, თურმე მოდაში ყოფილა მარტო მოგზაურობაც კი. ხანდახან ნახე საჭიროა, სალომე, მაგას ვამბობ, გააჩნია შენ რასაკეთებ. თუ შენ
ისეთი საქმე გაქვს, რომ მარტო გიწევს ამის კეთება, მერე სოციალური ურთიერთობები აუცილებელია. ერთგვარი გამზიარებელი ყავდეს და დავიხარჯოთ, ხო, ჩვენი. შემოქმედებითი დასვენება. მიუხედავად იმისა, რომ თქვათ, თეატრში ვარ, შემოქმედებითად ვარ დაკავებული, ახლა ცალკე როდესაც ვისვენებ და თუნდაც იქ მეგობრების წრეში, მღერით, ერთად, ეს სხვაა. აი ის რომ მე სცენაზე ვმღერი, ეს სხვა რამეა და ჩემთვის ვიწრო წრეში რომ გიტარასთან დავჯდები და ვღიღინებ, ეს სულ სხვა რამეა. ჩემზე ვსაუბრობთ. შენზე ვსაუბრობთ ხა. ისეთი სიამოვნება, ამ ხატა. მე მგონი ქალატელარის ცენტრად სულ შენზე ვსაუბრობთ ხო? დასვენება ჭირდება მეთქი. დიახ. ხო და აი ხატვა ძალიან კარგია, როდესაც ხატავ. შეიძლება სიმღერა არ ვიცი, მაგრამ ჩამთო სახში თუნდაც მუსიკა და აუყვე. აბა რა. ვინ მამოწმებს, სწორად ცეკვა ძალიან კარგია. აი რასაც რაც გვანიჭებს სიამოვნებას. ხო, ჩემს ცოტა განტვირთვასთანაც ასოცირდება, რადგანაც აი განტვირთვა პირდაპირ მნიშვნელობით არის დასვენება, მაგრამ ყურადღების გადატანა იმაზე, რასაც მე ყოველ მეორე წამს ვერ ვახერხებ. შესაბამისად, მე კი გამოვიმუშავე ის, რომ ღიღინი დავიწყო დილა, რადგანაც ეს მეხმარება გაღვიძებაში, განწყობის შექმნაში, მე ეს ხონდა გაუზიარო ჩემს მეგობრებს, მაყურებელს. შემოქმედებითი დასვენება და სოციალური დასვენება მივხვდი რომ ჩემია. კი ბატონო. მაგრამ რა საშუალებით შეიძლება მოვახერხოთ ეს თუ მე ვარ სამსახურში, მივხვდი რომ ძალიან გადატვირთული სიტყვაზე ვმუშაობ ბანკში. ძალიან ბევრი ისეთ საქმეს ვაკეთებ ოფისურ სამსახურში და მჭირდება ეხლა რამეზე თუ არ გადავერთე, ვეღარ ვარ პროდუქტიული, არ მომყვება, არც გონება, არც ფიზიკა. აი რა შეიძლება ასე დროს გააკეთოს ადამიანს? ინდივიდუალურია, ასეც ვიღაცისთვის არის რომ უბრალოდ 2 წუთი გაჩერდეს, თვალი დახუჭოს და გამოერთოს ამ რუტინიდან, ვიღაცისთვის არის რაღაცა საინტერესო წაიკითხოს, ვიღაცისთვის მუსიკას მოусმინოს, ვიღაცა უბრალოდ გავიდეს ჩაიდალიოს ყავ. ნახე, აი სეირნობა ახსენეს, და ძალიან მნიშვნელოვანია ბუნებასთან კონტაქტი. იაპონელებს აქვს ჩვეულებრივი რეცეპტი, ტყის აბაზანები. და აღმოჩნდა, რომ ტყის აბაზანები კვირაში ერთხელ ტყის აბაზანი. ესე ქვია, ხო, გასეირნება ტყეში, ტკბობა ბუნებით, აქ დაახლა ყოფნით ტკბობა, ჩიტების ჭიკჭიკის მოსმენა, შემეცნება, შეგრძნება, ყვავილებთან ურთიერთობა, მოფერება ამ ყველაფრის და თურმე წნევასაც კი 5%-ით ამცირებს. და ადამიანები, რომლებიც ახერხებენ დასვენებას, 50%-ით უფრო 50%-ით არა მარტო უფრო დიდხანს ცხოვრობენ. უფრო დიდხანს ცხოვრობენ, ვისაც სიცოცხლის უნარიანობას ზრდის. სიცოცხლის უნარიანობასაც ზრდის, ხარისხსაც, ცხოვრების ხარისხს ნახე. რატომღაც ესეთი საბჭოთა დროიდან დამკვიდრდა, რომ დასვენებასო საფლავშიც მოვასწრებ. არავითარ შემთხვევაში საფლავში წავალთ მალე თუ არ მე სულ აღარ ვიცი რა იქნება. და ამის გამო მე ღამეების გაგნება უწევთ. წარმატება არავითარ შემთხვევაში არ ასოცირდება მუდმივ მუშაობასთან. დასვენების გარეშე მუშაობ, რომ მერეც მოვასწრებ. არა, თუ გინდა რომ წარმატებას მიაღწიო, პირველ რიგში უნდა დაგეგმო დასვენება. პირველ რიგში. ჯერ ჩვენ რას გვეგმავთ ხოლმე? ეს გავაკეთო, ეს მოდი დავგეგმო, რომ როდის დავისვენებ. დღის განმავლობაში, აი ამ დროს მაქვს დასვენება და აი ამ დასვენებაზე ავაწყო მე ყველაფერი, რასაც ვაკეთებ. თუნდაც კვირის განმავლობაში ერთი დღე მაქვს განტვირთვა. ბუნებაში გასვლა იქნება ეს თუ ტრენაჟორების დარბაზში ყოფნა თუ ცურვა, მუსიკის მოსმენა. რაც ვთქვით, ამ 5 ტიპის დასვენებიდან ძალიან მნიშვნელოვანია მე გავიგო მე რა მინდა. არა ის მეგობრებს რა უნდა და ახლობლებს რა უნდა, მე რა მჭირდება. და ხაზი გავსვათ იმას, რომ ეს არ არის აუცილებლად ბიუჯეტზე დამოკიდებული. რა თქმა უნდა. არ არის ბიუჯეტზე დამოკიდებული და ეს არ არის ის, რომ მე აუცილებლად თვითმფრინავის ბილეთები შევიძინო და ძალიან კარგია, ძალიან ვისაწყეს არ არის, მაგრამ იმდენი ადგილი გვაქვს. ისეთი სასწაული ადგილები იმდენი სანახაობა გვაქვს, რაც მეც არის ხოლმე, რომ აი რაღაცას როის და მე არჩილ სად მიდიხარ, ეს ხო არ გინახავ, სად მიდიხარ? აი როგორ შეიძლება მარტვილი არ ნახო, ნუ არ მინდა ჩამოვთვალო, რომ რომელიმე რეგიონს არ ვაწყენინო, მაგრამ ვიყავი გაოგანებული დარჩი, აი სასწაული, აი იქ რომ მარტო ნავით რო შეხვალ და კი ბატონო, იმ კანიონში როგორ კი ბატონო. ფაქტიურად, აი სასწაული, აი არ ვიცი. თბილისთან ახლოც კი ძალიან ბევრი სანახავია, ძალიან ბევრი ადგილი არის, სადაც შეგვიძლია. აი საქართველოს მასშტაბით კიდევ აი რას გვირჩევდით, რა შეიძლება რომ გავაკეთოთ და ზოგადად ფსიქოემოციური მდგომარეობისთვის როგორ მოქმედებს მთა და ზღვა.
ამის დიფერენციაცია რომ კომბინაცია არის გასაგიჟებელი. ძალიან მაგარი. საქართველოს მასშტაბით შეიძლება ყველაფერი, რაც არსებობს სოფლიო მასშტაბით. რომელი ქვეყანა გეგულება ისეთი, სადაც ყველაფერი, თა გინდა, ზღვა გინდა, ნახევარუდაბნო გინდა, სუბტროპიკი, რაც გინდა სულო და გულო, ხო? ყველაფერი გვაქვს. არა, შეიძლება სხვაგანაც არის, მაგრამ ჩვენი ვიცოდეთ, ჩვენი დავაფასოთ, აქ მივიღოთ ის, რაც შეგვიძლია აქ მივიღოთ. მარტო რამდენაირი მთა გვაქვს? აი, რამდენაირი მთა გვაქვს? სვანეთში წახვალ და გაუგონებული ხარ, რომ ღმერთო, რა სილამაზე. თუშეთში აბსოლუტურად სხვა სილამაზეა. აჭარაში, მაღალმთიანში? მაღალმთიას თავი განები გონიო, კვარიათი, აგერ მთა, აგერ ზღვა, ევკალიპტების ფანტასტიკური ტყეები გვაქვს. დედა რა მაგა წავედით? ხო, ანუ არ შეიძლება რომ ეს დასვენებას როცა გულისხმობ და საუბრობთ, ჩვენ ვიფიქროთ იმაზე, რომ სადღაც მონტენეგროში, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია, კი, კარგია, მაგრამ გვაქვს ამის საშუალება. არის, თუმცა არის ხოლმე ხანდახან ამის ართქმაც არ შეიძლება, რომ ისე დღეში ვარდება ზაფხულობით ფასები, რომ შეიძლება საზღვარგარეთ მოგიწიოს სასვლა ვიდრე საქართველოში, მაგრამ მაინც შეგვიძლია ბიუჯეტურად დასვენ ნინი ტაველიძესთან გადავედი ისე მასთან ვარ ალავერტს, მაგრამ შეგვიძლია ადამიანებად შევუწყოთ აქვე უბანში, სკვერში, შეგვიძლია ეს გავაკეთოთ. უცხო ქუჩაზეც რო გაივიდეთ, თბილისში ყველა ქუჩა ვიცით და უბრალოდ მოშვებული ხართ, ათვარიელებ და ტკბები და აღმოაჩენ, რომ თურმე აქვე გვერდზე ისეთი ლამაზი შენობა დგას, რომელიც არც შეგიმჩნევია. შეხოს გადარბენაზე ვართ და ისე მივდივართ, რომ გვერდზე არ ვიყურებ. ბოლოს რო დავფიქრეთ, ძველ თბილისში როდის გავიარეთ იმ ქუჩებში, რომელსაც ყოველდღე ტკეპნიან ტურისტები. ობე ძველ თბილისში ვცხოვრობ და ამიტომ თქვენ აგიმართლათ. ყოველდღე, მაგრამ მე ადამიანებს უმნიშვნელ. გაიარე ძველ თბილისში და უბრალოდ წარმოიდგინე, რომ ჩამოსული ხარ და სხვანაირი თვალით უყურებ და გაოცებული რჩები, რომ რა სადარბაზოები გვაქვს ძველი, როგორი მოხატული, როგორი ჭიშკრებია. აი საოცრება. უბრალოდ, კარგი ძველ თბილისში არა და ახალში დადიხარ, უბრალოდ გაიარე და ადამიანებს გაუყიმე. რა კარგი. უბრალოდ, აი შეხედე და მე ვფიქრობ, რომ მე როგორი კეთილგანწყობილი გარემოა სინამდვილეში რა არის. ჩვენ აბსოლუტურად. მე როცა ვარ ესეთი კეთილგანწყობილი და რასაც გავცემ, აუცილებლად ვიბრუნდება. ყოველთვის არა ვართ ეს ღიმილის და მხიარულების ხასიათზე, მაგრამ ნახე, აი ეს განწყობა ცულის ამ ყველაფერს. ჩვენ ხო შეგვიძლია ვაიძულოთ ჩვენი თავი, რომ შევიქნათ. ну, მოდი ხა ცოტა ლამაზად მოვმართოთ ჩვენი თავი, რომ გავუღიმოთ. რადგანაც მე პირადად ძალიან კარგად მიბრუნდება უკან ჩემს მიერ გაცემული ეს დადებითი ემოციები. გეთანხმები. ძალიან არ მიყვარს, ვაიძულოთ, ვიბრძოლოთ, არა, ხო შეგვიძლია ჩვენ თავს მოვეფეროთ, უთხრათ, მოდი ასე ვცადოთ, მოდი ასე გავაკეთოთ. ნუ დავტუქსავთ. ყოველთვის სტრეს ხოლმე, ხო ეს მიდგომა. კი, ნამდვილად. იცით რა არის, ყველაფერი არის ინდივიდუალური, ეს ძალიან კარგად ვიცით და გავიგე საუბრიდანაც, თუმცა მაინც უნდა დაგისვათ ასეთი შეკითხვა. აი თუ ადამიანი ძალიან გადაღლილია, აქვს რუტინული სამუშაო პირობები, ასეთ დროს მინიმუმ რამდენი დღე შეიძლება დავასახელოთ იმისთვის, რომ სრულად აღვიდგინოთ ძალები. მე უკვე როგორ აღვიდგენთ ამ ძალას, რომელი ტიპის დასვენებით ეს რა თქმა უნდა ჩვენზეა დამოკიდებული, თუმცა აი მინიმუმ რამდენ დღეს გვირჩევთ? პასუხი თავშივე გაიც. ინდივიდუალურია ის ვიღაცას ყოფნის ერთი დღე, ვიღაცას ერთი თვე. მაგრამ მე მუშაობ უცხოელებთანაც და ჰოლანდიელი კლიენტი მყავს, მოკლედ, რომელსაც დაემართა ეს ბერნაუტ გადაწვა. და იცით როგორი სიტუაცია, გაოგნებული დავრჩი მე თვითონაც. უთხრეს რომ დაისვენე, აღიდგინე ძალები და რამდენი ხანი ისვენებს, იცი? 6 თვე სრულად დანაზღაურებადი აქვს. ისვენებს აბსოლუტურად სრულად. ეს 6 თვე დასვენება ფუფუნებაა უკვე. ნახე, სჭირდება. მე როგორ ვიმუშავე. მივიდა სამსახურში, გაიარა ისევ ფსიქოთერაპევტთან კონსულტაცია და აღმოჩნდა იქაც რომ კიდევ სჭირდება დასვენება. უთხრეს რომ რამდენი ხანის სრულად უნაზღაურებენ. მე შეუძლია არჩიოს რამდენი სამუშაო დღე სჭირდება. ეხლა ის მუშაობს სამუშაო დღე. შეიძლება დავიტანო. კი, ფინანსისტია, აუდიტორია, ფინანსისტია, ქართველია სხვათა შორის, აქედან წავიდა და აი ესეთი მე რამჭირს იცით რომ აი ცოტა მაშინებს კიდე ხომ დასვენება, რადგანაც აი აგვისტოში როცა ვისვენებთ ტელევიზია იქნება ეს თუ თეატრი, სექტემბერში მე შინია ხოლმე კომპლექსი მაქვს რომ შევძლებ ისევ მომყვება სხეული ენა, პირი, ანუ ისევ ხო არ დამავიწყდა ის საქმე. ხოლმე საფხლობით დასვენება, ნუ ერთ თვეს გულისხმობ. ეგ შენერწმუნებულებაა. რაღაცა სადღაც ოდესღაც გაიგე და ჩაქჩა, თორე ველოსიპედი რო ბავშვობაში რო ისწავლე და 90 წელსაც რო დაჯდა, ისევ გაატარებ. და აღდგენას რა უნდა? ის შეცვალე. რომ ყოველთვის დასვენების მერე მე ახალი ენერგიით არაჩვეულებრივად ვიწყებ სეზონს.
როგორც კი შენ თავში დამოკიდებულებას ცვლი, აი გადიხარ და მართლა არაჩვეულ, როგორ ახალი ენერგიით დასვენებული. ნახე, გონება როცა გაჩერებულია, აჭკო, ხო ვთქვით, რომ უფრო კრეატიულია, უფრო შემოქმედებითია, უფრო ისეთი აზრები მოდის და დასვენების მერე მით უმეტეს. გადარბენაზე რო ართ, რომ სწრაფ-სწრაფად რაიმე აბა, ის ლაგდება, ყველაფერს ალბათ ეგ იმის ბრალია, რომ რეჟიმიდან ამოვარდნი შიში გაქვს ადამიანს, რომ ვაიდა მე დამოკიდებულება შეცვალე, არავინ არ შეიძლება არ ვარდება. ჩვენი გადაწყვეტა. ალბათ მე უკვე ამ ხანგრძლივი დასვენების შემდეგაც ერთგვარად რაღაც ნაირად გვჭირდება, რომ მოვიყვანოთ სხეულიც გონებაც ფორმაში იმისა, რომ ისევ თავიდან დავიწყოთ. განწყობა გვჭირდება. ნახე, განწყობა, თავი და თავი. მე თუ განწყობა მაქვს უკვე რომ ეს ყველაფერი გავაკეთო. სამსახურის განწყობა. დაძლევადი სამუშაოს იქნება. განწყობა. ქალბატონალალი აუცილებლად უნდა შევეხო გადაწვას, რომელიც უკვე ვახსენეთ. აი, რას გულისხმობს გადაწვა, burnout-ი, რომელიც ახსენეთ თქვენ ეგრეთ წოდებული, რომელიც ძალიან ბევრს რომელიც ბევრს აქვს თანამედროვე მსოფლიოში ცხოვრებაში და ამ პირობებში. როგორ ვებრძოლოთ, ზოგადად რა არის ჯერ როგორ პრობლემა, გავიკეთოთ, ვებრძოლოთ მას? დიახ, აი რომ გადაწვა მაქვს. კი ბატონო. როცა მე ვხედავ, რომ სამსახურში წასვლა მეზარება, მუშაობის დროს ჩემი პროდუქტიულობა ძალიან დაბალია და ის საქმე, რასაც ვაკეთებ, არ მახარებს, ესე იგი გადაწვა მაქვს. და როგორ ვებრძოლოთ? დასვენებით. აუცილებლად გავიგო ჩემთვის რა არის დასვენება, რომელი დასვენებაა ჩემთვის მისაღები და რომელი მუშაობს ჩემზე კარგად და აუცილებლად დავიცვენო. საზღვარგარეთ არსებობს გადაწვის ცენტრები, სამწუხაროდ არა გვაქვს საქართველოში და მე გეგმავ რომ გავაკეთო. გადაწვის ცენტრი რა საინტერესო. ბერნაუთის ცენტრებია, სადაც მიდიხარ და იქ ნახე რა ხდება, აუცილებლად ინფორმაციული დიეტა. არა ტელეფონი, არა კომპიუტერი, ის რამდენი დღეც იქ ხარ, იმდენი დღე არა გაქვს ურთიერთობა. 2 დღე საკმარისი იქნება ამ ყველაფერთვის? ზოგისთვის 2 დღე საკმარისი იქნება, მაგრამ უნდა ხა 5 წუთი საკმარისი იქნება. ნახე ამცირებს ახალგაზრდა უნდა. რაც შეგვიძლია. ეს არის 2 დღის მერე სხვა რამე გადაიწევა და იმი. კვირაში 1 დღე თუ მოახერხებ ინფორმაციულ ამ დიეტას ძალიან დიდ შედეგს მიიღებ. ნახე რას გულისხმობ, ის რომ უბრალოდ არ ვსკროლო. არ ვაკეთო ის, რაც არ არის აუცილებელი. საქმე რაც არის, ხო იმას ვერ გავექცევით და გასაკეთებელია, მაგრამ ამის გარდა ჩვენ რას ვაკეთებთ? კომპიუტერში შევდივართ, საქმეს ვაკეთებ და თან წაგვიღებს სხვა მხარე, თან ვსკროლავ, თან იმას აი, ვაკეთებ. შეიძლება არ ვაკვირდებით, რას ვაკეთებ და უბრალოდ ვიჭერთ და ასე. აუცილებელია ამისგან დასვენება და თუ მოვახერხებ, რომ 1 დღე საერთოდ არ ვნახო, ჩემ თავს დაუწესო, რომ შაბათს მაგალითად არ ვნახულობ მეილებს. და ყველა მიცის, რომ მე მეილს არ ვნახულობ ამ დღეს. რატომ უნდა ვნახო დასვენების დღეს მითხარი? და ყველამ როცა იცის, რომ ამ დღეს მე მეილს არ ვნახულობ და გაფრთხილებული ვყავს, არავინ აღარც ბრაზდება. იციან, რომ დასვენება არის დასვენება. მე უნიშნავ ხოლმე ძალიან საქმიანი ადამიანები, ძალიან ბევრი დადის ჩემთან და როდესაც მიდიან შვებულებაში. არ ისვენებენ ფაქტიურად, ხო? კომპიუტერი ჩართული, მოვიდა, მიიღო, პასუხი გასცა და უნიშნავ. ჩათვალე და გააფრთხილე ყველა რომ გამორთული გამოსული ხარ მომსახურების ზონიდან. ეს არის რაღაც მხრივ, რომ აი რაღაც თითქოს გონია რომ ამ ყველაფრის გარეშე ვერ იცხოვრებ. რა თქმა უნდა, სამსახურიც უნდა მიაჩვიო მაგას, როცა არაფერი არ ფუჭდება. არაფერი არ ფუჭდება. აღმოაჩენენ ხოლმე რომ შეუცვლელები არ არსებობენ და დელეგირება იმ მომენტში თავისუფლად შეიძლება. როდესაც შენ ხარ შვებულებაში, უნდა იყოს შვებულებაში. კი ბატონო. და ყველამ უნდა იცოდეს, რომ ამ დროს სამსახურებრივ საქმეზე არ შეგაწუხონ, არც მოგწერონ და მოგწერონ, არ უპასუხო, არ ნახო. რაღაცა ეს მგონია, რომ აი ქვეყნების განვითარებაც დამოკიდებულია ხოლმე ადამიანების მიდგომებზე და აი სწორედ ამ დასვენების მიდგომა მეტწილად განსაზღვრავს ხოლმე ერთ-ერთი ძალიან როგორი ტიპის ქვეყანაში ცხოვრობთ. ვიცი რა, მე მგონია, რომ ადამიანები სხვადასხვანაირები ვართ და სხვადასხვანაირად უდგებით. ეს ადამიანები აღმოაჩენენ ხოლმე, როდესაც ამას აი ძალიან ცუდად როცა არიან, მე ხო სხვა გზა არ აქვს, ხო? ცუდად როცა ხარ და მიდიხარ და უკვე მიდიხარ კი არა, მიიყავ ხარ სამავთყოფოში და კურნალობ და აი სანამ სამავთყოფობდე მიხვალ, იქ ხო უკვე იძულებული ხარ, ხო? დაისვენო კი არა, გიმკურნალონ და შენი საქმე ხო არ ფუჭდება, ხო გრძელდება. სინამდვილეში ეს ჩვენი წარმოდგენა, რომ მე ვარ შეუცვლელი. არავინ შეუცვლელი არა ვარ. ამ დროს თითქოს ვფიქრობთ, რომ უფრო მეტად განვავითაროთ ჩვენი პროფესია, ჩვენი საქმე და მოვიწყდება ხოლმე აქ ყველაზე მნიშვნელოვანი ხარისხიანი დასვენება. ძალიან დიდი მადლობა. ყოველთვის ასიამოვნოა თქვენი სტუმრობა. მადლობა კიდევ ერთხელ, რომ იყავით ჩვენთან ერთად.